რეგიონული სასწრაფო დახმარების ეკიპაჟების სამედიცინო ინვენტარით აღჭურვა დაიწყო პირველ ეტაპზე. შესაბამისი მოწყობილობები სამტრედიის რაიონული სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს გადაეცა. რაიონის ყველა ეკიპაჟი კარდიოგრაფებით, ჟანგბადის ბალონებითა და სხვა სულ 10 დასახელების სამედიცინო ინვენტარით აღიჭურვა. იმერეთის შემდეგ სამედიცინო ინვენტარი სასწრაფო დახმარების ეკიპაჟებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ეტაპობრივად გადაეცემათ. კარდიოგრაფის და ჩვენი სასწრაფოს მანქანები. სამტრედიის რაიონის სამსახურს გადაეცა სამივე ბრიგადას უახლესი ტიპის თანამედროვე სამედიცინო ინვენტარი და აღიჭურვება ყველა ბრიგადა ამ ინვენტარით. შესაბამისად, მომსახურების ხარისხი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. რაც შეეხება იმერეთის რეგიონს, იმერეთის რეგიონის 40-ვე სამედიცინო ბრიგადა უახლოეს დღეებში იქნება აღჭურვილი. იმერეთის ყველა რეგიონში ჯანდაცვის სამინისტრო გეგმავს გადაცეს იგივე აღჭურვილობები და ფაქტიურად ჩვენ ჩვენს რეგიონში უკვე ყველა სასწრაფო მანქანა აღიჭურვება უახლესი თანამედროვე აპარატურით.